და ეს ბელადი უკრაინიდან გაქცევაში მყოფი ყარყარი რომ იქიდან იმოძღვრება და რას იძახის რომ წარღვნას სიტყვებს ხმარობს რაღაც გვირაბებს უთხრის მისი მეუღლე მასვე სხვათა შორის ჩვენ არც ისე შორს ვართ უკვე ევროპიდან ამ ხრივ საჯარო ახსნების სამინისტროს მოუღან ხედულობაში რომ ჯურგმულში და გვირაბში არ ვაცხოვრებთ ჩვენ მის მეუღლეს კარგი გამართული საკნები გვაქვს კიდევ აღაშენა თავის დროზე მაგრამ როდესაც სოზარ სუბარი იყო მინისტრი და მას ძალიან კარგი საკანი ელოდებოდა სხვათა შორის მე მგონი რომ ამ არჩევნების შემდგომ მაგას ახლა წასასვლელიც იქ უკრაინაშიც აღარ მინდა მაგაზე ანალიზი. მე მდგომარეობა ცუდ დღეში არიან პრინციპში. მათ იციან რეიტინგები, იციან რეალობა რაც ხდება, ისიც იციან რომ არავინ არაფერს არ გააყალბებს, ისიც იციან რომ მათ არავითარი რესურსი არ აქვთ. მე არ მინდა სულაც ხაზი გავავლო იმაზე რომ დღეს სამართალდამცავი სტრუქტურები თქვათ შემართების დონეზე არიან და ჩვენ მყავს ძლიერი სახელმწიფო და ეს შემდგომ. ამაზე 10 ჯერ სუსტი სახელმწიფოც რომ იყოს, მათ არანაირი რესურსი არ აქვთ თვითონ. გარდა აი ესეთი მუქარისა, შეურაცხყოფებისა, რასაც ისინი ცდილობენ თავის ოპონენტებზე და ხელისუფლებაზე და წრევლა გრულვისა პრინციპში ესღა დარჩათ და ეს არის სულ. შესაბამისად, გავავლებთ პარალელს, მე არ ვიტყოდი პარალელი გავავლოთ იმაზე, რომ ამდენად ძლიერი ხელისუფლება, თუმცა ძლიერი ხელისუფლება თუგნებათ, ძლიერი მთავრობაა დღეს, მაგრამ მის სიძლიერეში უკვე მოუძებნით, თქვათ, თავშესაფარს, რომ აი გუშველი ან და არა, მათ არ აქვს არაფერი. ისე თუ რიყის ქვები შემოვლენ